Rezoluția მიღებამდე de care am denit me europarlamentarii Săcărtolos, chiar și suplebas Mihail Saakashvili's sam cornalul dut schoeci gada cu anisken măutzade. Europarlamentarii copili președintele Sojachis sau rabida advocatei im copebiar nume bici Săcăl xodam solis mer măutzaulie. Kim ta consiliu mișe pase bebze. Da empatis mer chat arabuli expertizis dascunaze dar nobit. Ex președintele măutzam vlaze sau probendam zimeșe de câps prognozire ben. Mat poziția ziziereps ram denit me europali deputate sau nume bici Saakashvili's Săcăt humanitarul celșe gani. Chilamen tumtac etde baradicaluri gans xade bebze. Ramdenime europarlamentari pirdapere ambobs rom Sakartvelosთვის Evrokavshiris kandidati statusis miniceba qopili prezidentis sazgvargaret gadaqvanazea damokidebuli. Ase fikroben eks-prezidentis partiis tsevrebits gasqvaobit martveli gundiskan, romelits tsikheshits da klinikashits Mikhail Saakashvilis qvela uflebas datsula datsxedebs da oponentebs qopili prezidentis jamtvelobis temis politizirebiskan tavis shekavebiskan moutsqodebs. Mihail Saakashvili humanitaruli miznebit sazghvar garet gadaqvanis autsileblobaa es iqo mtavari gzavnili impres konferentsiisa romelits gushi orma evroparlamentarma ertma amerikelma advokatma da Mikhail Saakashvilis ojakhis samma tsevrma Strasburgshi evroparlamentis shenobis titkmis tsariel sapres konferentsio darbashi gamartes sadats medias mkholod ori jurnalisti erti saertashoriso ertits ki sakartvelos pirvel arxzar muadgenda respondentebma bevri isaubres Mikhail Saakashvilis ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობასა და იმაზეც, თუ რატომ არის აუცილებელი მისი საქართველოდან გადაყვანა ჰუმანიტარული მიზნით. Მაგრამ ევროპარლამენტარმა ევროპის სახალხო პარტიიდან პირდაპირ დასვა ტოლობის ნიშანი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასა და მიხეილ სააკაშვილისა და ნიკა გვარამიას საქმეებს შორისაც. Mihail Saakashvili. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ როცა ევროკავშირის და ევროპარლამენტის წევრები საქართველოში მიმდინარე სიტუაციას გაანალიზებენ, განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილის სიტუაციას, რომელიც ძალიან მძიმედაა, ჩვენ მოვთხოვთ მთავრობას ამ ორი საკითხის გადაჭრას, როგორც ერთ-ერთ პირობად ევროკავშირის კანდიდატობის მინიჭებისა. Miriam Lexmani, Europarlamentarii Europei Sahalho Partia წარმოადგენს იმ პარტიას, რომელიც ბევრი წელია ნაციონალური მოძრაობის მთავარი მოკავშირეა საერთაშორისო ასპარესზე. Lexmani არის თანაავტორი საქართველოს შესახებ რამდენიმე კრიტიკული რეზოლუციისაც. Თუმცა ამ გარემოებების მიუხედავად, მისი განცხადება კითხვებს მაინც აჩენს. Განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა ქვეყანას კანდიდატის სტატუსის მისაღებად ევროკომისიისგან 12 კონკრეტული პირობა აქვს, რომელშიც კონკრეტულ სახელებსა და გვარებზე საუბარი არ არის. Შესაბამისად და მოცემულობაში ამ განცხადებამ მორიგი კითხვა გააჩინა. Გადის თუ არა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხი მართლაც მიხეილ სააკაშვილის საქმეზე. ევროპარლამენტში არიან ისეთები, ვინც ლექსმანის რიტორიკას პირდაპირ იზიარებს, მაგრამ ძირითად შემთხვევაში ევროპელი დეპუტატები მიუთითებენ, რომ ეს არის ჰუმანიტარული საკითხი, რომელსაც პირდაპირი კავშირი კანდიდატის სტატუსთან არ აქვს, მაგრამ რომელსაც განსაკუთრებული ყურადღებით აგვირდებიან. Მჯერა რომ ეს ჰუმანიტარული საკითხია, უბრალოდ გვინდა დარწმუნებულები ვიყოთ, რომ ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად ყველაფერი კეთდება. Ჩვენ არ განვიხილავთ ამ სქემის პოლიტიკურ ასპექტებს. Ღრმა პოლიტიკურ ასპექტებზე ფოკუსირებამ შეიძლება მხოლოდ დააზიანოს მისი საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანის შანსი. ვისურვებდი მხოლოდ ჰუმანიტარულ საკითხზე ვიყოთ ორიენტირებულნი. Ეს საკითხი პირდაპირაა დაკავშირებული კანდიდატის სტატუსთან. Თუ საქართველოს ხელისუფლებას სურს კანდიდატის სტატუსი, მაშინ პირველი და მთავარი ნაბიჯი უნდა იყოს ის, რომ მიხეილ სააკაშვილს მიეცეს ევროპაში გასვლის და იქ მკურნალობის საშუალება. Რამე რომ დაემართოს მიხეილ სააკაშვილს ციხეში, ხელისუფლების წარმომადგენლები იქნებიან ამაზე სრულად პასუხისმგებლები. Ასეთ შემთხვევაში დაივიწყეთ ყველაფერი, დაივიწყეთ რაც ევროპიდან შეიძლება მიიღოთ. ჩვენი გზავნილი ძალიან მკაფიოა. Არ შეიძლება ისე უმკურნალო ადამიანს, როგორც Mihail Saakashvilis ექცევიან. Ეს არა ადამიანური და არა ცივილურია. Საქართველოს ლიდერშიპმა ჰუმანურობა უნდა აჩვენოს. Თუ მიშა სააკაშვილს რაიმე დაემართება, დამიჯერეთ ბევრი კარი დაიხურება. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ საქართველოს ევროპული გზა ამ საკითხზე გადის? Სულაც არა, მაგრამ ეს ექსტრა საკითხია და ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც უყურადღებოდ არ დავტოვებთ. Არ ვაქცევდი ამას პირობად, ვერ ვიტყვით, რომ ეს საკითხი გადაიჭრება და საქართველო კანდიდატის სტატუსს მიიღებს, რადგან ასე არაა. Ბევრი სხვა საკითხია, რომელიც უნდა შესრულდეს. Ეს არ არის გარდამტეხი, მაგრამ ეს იქნებოდა სიგნალი, თუნდაც ჩვენთვის, ღრმა კონფლიქტის გადაჭრის, პოლიტიკური ატმოსფეროს დეპოლარიზების. ევროპარლამენტში შესაძლოა ბევრ თემაზე განსხვავებული პოზიციები გვაქვს, მაგრამ ყველანი ერთიანები ვართ სურვილში, რომ საქართველომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს.
როდესაც მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებაზე ვსაუბრობთ, ვფიქრობ, ეს არ არის პოლიტიკის თემა, ეს სრულად ჰუმანიტარული საკითხია. Მე ბევრ ადამიანს ვესაუბრე ბრიუსელშიც, ბერლინშიც, რომ რაღაც სახის შეთანხმებას მივახციოთ. Კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ეს არ არის პოლიტიკური ბენეფიტების საკითხი. Ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ ის ციხეში არ მოკვდება. Ეს საქართველოს რეპუტაციას ძალიან დააზიანებს. Evropidan am მოსაზრებების ფონზე განსხვავებულია პოლიტიკური შეფასებები საქართველოსშიც, მათ შორის ოპოზიციაში. Ნაწილი თვლის, რომ ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესი ვერ იქნება დამოკიდებული ერთ რომელიმე კონკრეტულ საქმესა თუ გვარზე, რადგან მთავარი დაბალება 12 რეკომენდაციის შესრულება. Ნაწილს კი ლექსმანის და მისი თანამოაზრეების განცხადებები საკუთარი პოზიციების გამყარების არგუმენტად მოჰყავს და კიდევ უფრო მკაფიოდ სვამენტოლობის ნიშანს მიხეილ სააკაშვილის საქმესა და საქართველოს ევროპულ მომავალს შორის. Ქვეყანაში სადაც არის პოლიტიკური დევნა, ის ვერასდროს ვერ მიიღებს ევროკავშირის სწრაფი გაწევრიანების სტატუსს, სადაც ორჯერ ორი 4. Სანამ მიხეილ სააკაშვილი ციხეშია, სანამ ნიკო გენეკა ვარამია ციხეში, ეს პროცესი ვერ დაიძრება. Ამიტომ გადაწყვეტილება მიღება მოუწევს პრეზიდენტს. Ამიტომ დაუყოვნებლივ უნდა გაანთავისუფლოს ნიკო ვარამია და მიხეილ სააკაშვილი. Სააკაშვილის საქმის მიღმაც ძალიან ბევრი პრობლემა აქვს. Ქვეყანას და ჩვენ საფრთხის წინაშე ვართ, რომ ისევ დავრჩეთ კანდიდატის სტატუსის გარეშე, მაგრამ სააკაშვილის შესაძლო, ასე ვთქვათ, დამძიმება მისი ვითარების დღეს პატიმრობაში ცხადია ქმნის დამატებით პრობლემებს. Მე თავიდან ვამბობდი, რომ მე ვერ წარმოვიდგენია, როგორ შეიძლება ჩვენ 12 პუნქტიანი გეგმა შევასრულოთ და მიხეილ სააკაშვილი იჯდეს ციხეში. იქნა გამომდინარე, რომ 12 პუნქტიანი გეგმა იყო აგებული კონსენსუსზე. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ უნდა იდოს მაგიდაზე ორივე მხრიდან ისეთი ტიპის წინადადება, რომელიც ხელს შეუწყობს ქართულოცნებას მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებაში. Სტატუსის მიღება გადის რეკომენდაციების შინაარსობრივ შესრულებაზე, იმაზე, რომ ინსტიტუტების დამოუკიდებლობა იქნება უზრუნველყოფილი და ინსტიტუტების გაჯანსაღება ამის მთავარი წინაპირობა და ეს არ გადის კონკრეტულად სახელმწიფო გვარებზე. თავისთავად ერთი ადამიანი არ შეიძლება თავისთავში განასახიერებდეს იმ ხელა პროცესს, რაც ევროინტეგრაცია არის, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, რომ თუ მიხეილ სააკაშვილის ამბავი დასრულდება ცუდად, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი შემაფერხებელი ფაქტორი ჩვენი ევროინტეგრაციის გზაზე. Მიხეილ სააკაშვილის საქმესა და ქვეყნის ევროპულ მომავალ შორის ტოლობის ნიშნის დასმას ტყუილზე დაფუძნებული პიარ კამპანიის შედეგად აფასებენ მმართველ გუნდში. Ქართულოცნებაში ამბობენ, რომ არაა შემთხვევითი არც ის, თუ რომელი პარტიის წარმომადგენელი აკეთებს ამ განცხადებას და არც ის როდის. მმართველ გუნდში ხაზგასმით აცხადებენ, რომ არც ერთ პატიმარზე, რომელზეც სახელმწიფო სრულად ზრუნავს, არ შეიძლება გადიოდეს ქვეყნის ევროპული ბედი. არც ერთ პატიმარზე, რომლის წინაშეც სახელმწიფო ვალდებულებები პირნათ სრულდება, მისი უფლებების ნაწილში და ასე შემდეგ არ შეიძლება გადიოდეს ქვეყნის ბედი. Მით უმეტეს, როდესაც არავინ საუბრობს საჯარო კანონიერებაზე, ეჭვქვეშ არავინ აყენებს ამას, მით უმეტეს, როდესაც სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს, არა მხოლოდ ამ პატიმრის და არა მხოლოდ ამ დამნაშავის კონკრეტულ შემთხვევაში, არამედ ყველა პატიმრის უფლებებზე და უფლებებთან დაკავშირებით ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ზრუნავს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დაკავშირებულია იმ პიარ კამპანიასთან, ვისი უკმაყოფილებით იყო გამოწვეული მაგალითად ლობისტების და პიარშიკების, ეგრეთ წოდებულების დაქირავება ოჯახის თუ პარტიის მიერ, რომლებსაც ავადმყოფობა უნდა გაეპიარებინათ. ეს არის პიარი, რომელიც უთხავს სახელმწიფოს და რომლის საფუძველი არის ტყუილი. სააკაშვილის თემასთან დაკავშირებით უნდა ისაუბროს პირველ რიგში ჩანდაცვის ექსპერტმა და რასაკვირველია ამასთანავე სამართლებრივი შეფასება უნდა გააკეთოს სასამართლომ და არა ფოტიგამ, გლუქსმანმა თუ ლუქსმანმა ნებისმიერმა ადამიანმა, კიდე ევროპარლამენტარი იყოს. Არ შეიძლება ამ ფაქტორის დაკავშირება ევროინტეგრაციის თემასთან. Მილიონი თემა ისეთი, რომელიც შეიძლება კარკვეულმა პოლიტიკურმა გუნდმა სათავისოდ გამოიყენოს და საერთოდ გვერდზე გადადოს ის თუ რას აკეთებს სახელმწიფო, რას მიაღწია. დაიწყება თუ არა მსჯელობა მიხეილ სააკაშვილის საზღვარ გარეთ სამკურნალოდ გადაყვანის თაობაზე, დიდწილად იმაზე იქნება დამოკიდებული, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო მიხეილ სააკაშვილისთვის სასჯელის გადაბადების თაობაზე. Ამ კონკრეტულ საქმეზე სასამართლოში სხდომა ხვალ გაიმართება.